პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ეკაბესელია პარიზში გაემგზავრება, სადაც 14 მარტს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის იურიდიულ საკითხთა და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხდომაში მიიღებს მონაწილეობას. ნიუ-იორკში გაეროს ქალთა სტატუსის განსაზღვრელი კომისიის 62-ე სესია მიმდინარეობს. სესიის მუშაობაში პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილის თამარ ჩუგოშვილის ხელმძღვანელობით საქართველოს დელეგაცია მონაწილეობს. საქართველოს სახალხო დამცველმა ბავშვების სასამართლოსადმი ხელმისაწვდომობის მარეგულირებელი კანონმდებლობა დისკრიმინაციულად მიიჩნია. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დაზვერვის ცენტრალური სააგენტოს ხელმძღვანელის პოსტზე ჯინა ჰასპელი წარადგინა, რომელიც ამ პოსტზე იქნება პირველი ქალი. ჰასპელი მაიკ პომპეოს ჩაანაცვლებს. ჯინა ჰასპელი CIA-ში 1985 წლიდან მუშაობს სხვათა შორის და ამ პერიოდის განმავლობაში არაერთ მნიშვნელოვან ოპერაციას ხელმძღვანელობდა. 2017 წელს CIA-ის დირექტორის მოადგილე გახდა. New York Times-ის ინფორმაციით 2002 წელს ჯინა ჰასპელი ტაილანდის საიდუმლო ციხეში ტერორიზმში ბრალდებული ორი პირის წამებას ხელმძღვანელობდა. ამის დამადასტურებელი ვიდეო მტკიცებულებები კი გაანადგურა. ამერიკულმა მედია საშუალებამ ეს ინფორმაცია 2017 წელს CIA-ის დირექტორის მოადგილის პოსტზე ჰასპელის დანიშვნისას გამოაქვეყნა. შესრულებული მისიებიდან გამომდინარე ჰასპელი CIA-ში დიდი პატივისცემით სარგებლობს. არ არის გასაკვირი, რაც შეეხება მაიკ პომპეოს ის სახელმწიფო მდივნის პოსტზე რექს ტილერსონს ჩაანაცვლებს. დონალდ ტრამპმა ინფორმაცია ამის შესახებ ცოტა ხნის წინ გაავრცელა. ჩვენც უმალ ვართ, რა თქმა უნდა, მოვლენების ეპიცენტრში, როგორც CNN წერს, აღნიშნული ცვლილება მნიშვნელოვანია იმის გათვალისწინებით, რომ მაისში იგეგმება ტრამპისა და ჩრდილოეთ კორეის ლიდერის ისტორიული შეხვედრა. სახელმწიფო მდივანი ამერიკის შეერთებულ შტატებში სწორედ საგარეო პოლიტიკაზეა პასუხისმგებელი. ჯინა ჰასპელის საქმიანობას და ნაბიჯებს პერიოდულად დავაკვირდებით, მისი კარიერული ზრდის შედეგებსაც მათ შორის და დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრჯერ გახდება ქალების ნარატივის თემა. ვნახოთ დღევანდელი გადაცემის ანონსი. Forbes-ი აქვეყნებს იმ კომპანიების ჩამონათვალს, სადაც ქალები ყველაზე მეტად ახერხებენ საკუთარი შესაძლებლობების გამოვლენას. ნარატივით 4 შაბათს მორიგი რეიტინგის განხილვით. ძლიერი ქალის წარმატებული პროფესიული გზა სხვადასხვა მიმართულებით. თამარ მათიკაშვილი, ბიზნესმენი, ქალების ნარატივის სტუმარია. ასევე მამოტივირებელი ნარატივით მზაღო დოხტურიშვილი, ილიაუნის მეცნიერებათა და ხელოვნების ფაკულტეტის პროფესორი სტუმრად გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია. გვანცელ აღიძესთან ერთად. მიმდინარე მოვლენებით ხსნით ნარატივს ამერიკის შეერთებულ შტატებში ნიუ-იორკში გაეროს ქალთა სტატუსის განსაზღვრელი კომისიის 62-ე სესია მიმდინარეობს. სესიის მუშაობაში პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილის თამარ ჩუგოშვილის ხელმძღვანელობით საქართველოს დელეგაცია მონაწილეობს, როგორც უკვე აღნიშნეთ გადაცემის საწყისში. ამის შესახებ ინფორმაციას საქართველოს პარლამენტი ავრცელებს. დელეგაციის წევრები სესიის ფარგლებში მონაწილეობას მიიღებენ მაღალი დონის ინტერაქტიულ დიალოგებში და სიტყვით მიმართავენ სესიის მონაწილე დელეგაციებს. თამარ ჩუგოშვილი სიტყვით მიმართავს სესიის მონაწილეებს გენერალურ დისკუსიის ფარგლებში. მისი გამოსვლა შეეხება იმ პოზიტიურ ცვლილებებს, რომელიც ხორციელდება საქართველოში ადგილობრივ დონეზე ქალების გასაძლიერებლად და იმ გამოწვევებს, რომელიც ხელს უშლის ქალებს საკუთარი პოტენციალის რეალიზებაში. ამასობაში პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ეკაბესელია პარიზში გაემგზავრება, სადაც 14 მარტს ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის იურიდიულ საკითხთა და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხდომაში მონაწილეობას მიიღებს. კომიტეტზე იმსჯელებენ ჰიბრიდულ ომთან დაკავშირებით არსებულ სამართლებრივ გამოწვევებზე და ადამიანის უფლებათა ვალდებულებებზე, ასევე ტერორიზმთან ბრძოლის საკითხებზე და კენჭს უყრიან შესაბამის რეზოლუციის პროექტებს. იურიდიულ საკითხთა და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხდომაზე განხილული იქნება ევროპის საბჭოს წევრ ქვეყნებში ადამიანის უფლებათა დამცველობის დაცვის საკითხი და კოპენჰაგენის დეკლარაციის პროექტი ადამიანის უფლებათა ევროპული სისტემის შესახებ მომავლის ევროპაში. კომიტეტის წევრები გაცნობით მემორანდუმებს განიხილავენ შემდეგ საკითხებთან დაკავშირებით: შარიას სამართლის თავსებადობა ადამიანის უფლებათა ევროპულ კონვენციასთან, ასევე გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ადამიანის უფლებათა მექანიზმებთან თანამშრომლობა, ევროპის საბჭოს და მისი წევრი სახელმწიფოებისთვის გამოწვევა. სისხლის სამართლის მართლმსაჯულების განხორციელების პროცედურების სასამართლო განხილვის გარეშე უპირატესობები და რისკები. ხდომის მონაწილეები იმსჯელებენ ასევე იურიდიულ საკითხთა და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის მიერ გაცემულ რეკომენდაციებთან დაკავშირებით მინისტრთა კომიტეტის პასუხებზე. საქართველოს სახალხო დამცველმა ბავშვების სასამართლოსადმი ხელმისაწვდომობის მარეგულირებელი კანონმდებლობა დისკრიმინაციულად მიიჩნია, როგორც ომბუდსმენის განცხადებაშია ნათქვამი. 5 მარტს საქართველოს სახალხო დამცველმა ბავშვების მიერ სასამართლოსთვის მიმართვის უფლების დისკრიმინაციის გარეშე სარგებლობის რეკომენდაციით საქართველოს პარლამენტს და საქართველოს მთავრობას მიმართა. საკითხის გადაჭრის საშუალებად სახალხო
სახალხო დამცველმა მიუთითა, რომ 14 წლამდე ბავშვების დაცვის დამატებითი ბერკეტი შეიძლება გახდეს მათი წარმომადგენლობის საკითხის გადაწყვეტის მინდობა სასამართლოსადმი. კერძოდ, სასამართლომ შეაფასოს საპროცესო წარმომადგენლის კეთილსინდისიერება, ბავშვთან ურთიერთობა და პროფესიონალიზმი. სასამართლოს ასევე უნდა მიენიჭოს უფლებამოსილება თავად დაუნიშნოს საპროცესო წარმომადგენელი 14 წლამდე არასრულწლოვანს, როდესაც მიიჩნევს, რომ ბავშვს არ ყავს სათანადო წარმომადგენელი. ასევე უფლების დარღვევის შემთხვევაში ბავშვისთვის უნდა გამარტივდეს სასამართლოსადმი პირდაპირ მიმართვის მექანიზმი, სასამართლომ კი დაუნიშნოს საპროცესო წარმომადგენელი, რომელიც მოამზადებს სარჩელს და მოიპოვებს შესაბამის მტკიცებულებებს. ამასთან სახალხო დამცველი მიზანშეწონილად მიიჩნევს სასამართლოს მიენიჭოს უფლებამოსილება თავად დაუნიშნოს საპროცესო წარმომადგენელი 14-დან 18 წლის არასრულწლოვანს სასამართლოში მარტივი ფორმით განცხადების შეტანისთანავე. საკანონმდებლო ხარვეზი შესაძლოა საპროცესო ურთიერთობაში იურიდიული დახმარების სამსახურის ჩართვით აღმოიფხვრას, რისთვისაც იურიდიული დახმარების შესახებ კანონში შესაბამისი ცვლილების შეტანა იქნება საჭირო, ნათქვამია სახალხო დამცველის განცხადებაში. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია ამბროლაურის მუნიციპალიტეტის ცნობით დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესებისა და შობადობის გაზრდის ხელშეწყობის მიზნით ამბროლაურის მუნიციპალიტეტის მერიამ შეიმუშავა ახალშობილთა და მრავალშვილიანი ოჯახების ფინანსური დახმარების პროგრამა. ახალშობილთა და მრავალშვილიან ოჯახებს შეუძლიათ ისარგებლონ შემდეგი სახის ერთჯერადი დახმარებით. პირველი და მეორე ახალშობილზე 400 ლარი, მესამე და მომდევნო ახალშობილზე უკვე 450 ლარის ოდენობით, ტყუპი ახალშობილების შეძენის შემთხვევაში 900 ლარი. ამბროლაურის მუნიციპალიტეტში რეგისტრირებულ მრავალშვილიან ოჯახებზე ერთჯერადი ფინანსური დახმარებით კი 400 ლარის ოდენობით. ამასთან რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონის 4-ვე მუნიციპალიტეტში მცხოვრები ოჯახები მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ კანონის შესაბამისად პირველ და მეორე ბავშვზე სახელმწიფოსგან 1 წლის განმავლობაში ყოველთვიური დანამატის სახით 100 ლარს იღებენ, მესამე და ყოველ შემდგომ ბავშვზე 2 წლის განმავლობაში კი 200 ლარის დახმარებას. და კამპანია მითუ საზოგადოების ფართო მასების ყურადღება მიიპყრო თუ არა მსოფლიოს მძლავრი კომპანიები იმაზე უფრო მეტ ყურადღებას აქცევენ ქალების დასაქმებას და მათ სამუშაო პირობებს ვიდრე მანამდე. Forbes-ი აქვეყნებს იმ კომპანიების ჩამონათვალს, სადაც ქალები ყველაზე მეტად ახერხებენ საკუთარი შესაძლებლობების გამოვლენას. უფრო მეტიც, ამ კომპანიებში ისინი მაღალ თანამდებობებსაც იკავებენ. თემაზე უფრო მეტ საინტერესო დეტალს ანუკა ჯოხაძე მოგვაწვის. ანუკა, მოგესალმებით. განცა გამარჯობა, სანა უშუალოდ რეიტინგზე გადავალ, მინდა აღვნიშნო, რომ რაც დრო გადის ქალების სხვადასხვა წამყვან კომპანიებში მოწინავე პოზიციებს სულ უფრო ხშირად იკავებენ. Forbes-ი აქვეყნებს მსოფლიო ბრენდების რეიტინგს, სადაც მომუშავე ქალების რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება. დღეს შევეცდები რამდენიმე ლიდერი კომპანია გამოვყო, რომლებიც სამუშაო ადგილზე ქალთა უფლებებზე ყველაზე მეტად ზრუნავენ. ანუკა, საინტერესოა, რომელი კომპანიები აღმოჩნდნენ ამ შემთხვევაში ლიდერები? Გვანც ერთ-ერთ ლიდერულ პოზიციას საკონსულტაციო კომპანია Accenture იკავებს. ამ კომპანიაში უმაღლესი რგოლის მენეჯერების 36% ქალია. კომპანიისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება გენდერის საკითხებია. უფრო მეტიც, Accenture-ის წინასწარი გეგმის მიხედვით 2025 წელს ეს პროცენტული მაჩვენებელი კიდევ უფრო გაიზრდება. ტოპ-10-ში ასევე მოხვდა ტანსაცმლის ბრენდი Chico's, რომლის პრეზიდენტი შერი ბროდერია. ამ კომპანიაში დასაქმებულთა 96% ქალია, ხოლო მაღალ თანამდებობებზე მომუშავე ქალების პროცენტული რაოდენობა 63%. კომპანიის პრეზიდენტი ხაზს უსვავს იმას, რომ ჩიკო შექმნის დღიდანვე ცდილობდა ქალის როლი კომპანიაში მაქსიმალურად ფართო ყოფილიყო, რადგან ჩიკო პირდაპირ პასუხობს კითხვას, თუ რა სურთ ქალებს. წლების განმავლობაში მრავალი გამოწვევა და პრობლემა იყო, რომელთან გამკლავებაც ჩვენ ქალებს ამ კომპანიაში გვიწევდა. თუმცა ამ ყველაფრისთვის არასდროს შემიხედავს პესიმისტურად. პირიქით, ეს ყველაფერი ჩემთვის და ჩემი გუნდისთვის ახალ შესაძლებლობებს ქმნიდა. ყველას ვურჩევ, რომ არ შეეშინდეთ ცვლილებების და ყოველთვის მათ ძიებაში იყვნენ. ის ხომ ახალი შესაძლებლობების მომტანია. არანაკლებს საინტერესოა კომპანია Deloitte-იც. ამ კომპანიამ მოწინავე პოზიცია იმ პროგრამებით დაიკავა, რომელიც საგანგებოდ ქალებისთვისაა შექმნილი. Deloitte-ის მომუშავეების 53% და უფროს მენეჯერთა 40% მდედრობითი სქესისაა. ამ კომპანიის მმართველიც, რა თქმა უნდა, ქალია, რომელიც თავის თანამშრომლებს ლიდერული მონაცემების გამომჟღავნებაში მაქსიმალურად ეხმარება. შენ სამი წამყვანი კომპანია დაასახელი, რომელთა უმაღლეს რგოლში ქალები არიან. საინტერესო რეიტინგში სულ რამდენი კომპანია მოხვდა ჯამში? L'Oreal, IBM, Procter & Gamble და კიდევ მრავალი სხვა კომპანია. მთლიანობაში რეიტინგში მსოფლიოს წამყვანი 70-მდე კომპანია მოხვდა. მსგავს რეიტინგებს საერთაშორისო ორგანიზაციები ყოველწლიურად აქვეყნებდნენ, რათა შემოწმდეს ტენდენცია, თუ როგორ იზრდება წლიდან წლამდე იმ კომპანიების რიცხვი, რომელთა თანამშრომლებს შორის გენდერული თანასწორობა მაქსიმალურად დაცულია. ანუკა ჯოხაძე, როგორც ყოველთვის არაჩვეულებრივად საინტერესო ინფორმაციით გვამარაგებს. უღრმესი მადლობა მას, ველით კვლავ ქალების ნარატივის სერიალში და გამოცდილება, რომელიც 20 წლის განმავლობაში დაგროვდა
მოხდა და ნებისმიერ ეტაპზე საქმის შედეგზე ორიენტირება, დღითი დღე გაზრდილი ხარისხი და კვლავ მნიშვნელოვანი სიახლე გემოვნებიანი ნარატივით უნდა განვიხილოთ რამდენიმე წამში დაკოლოდით. დღეს ის ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ინდოელ ქალბატონად ითვლება. დაბადებულმა ინდოეთში ტრადიციულ საზოგადოებაში უდიდეს წარმატებას მიაღწია ამერიკულ ბიზნესში და ერთ-ერთი უმსხვილესი კორპორაციის PepsiCo-ს ტოპ მენეჯერი გახდა. ინდრა ნუი, რომლის ქალიშვილობის გვარი კრიშნა მურტია, 1955 წლის 28 ოქტომბერს დაიბადა ინდოეთის სამხრეთ-აღმოსავლეთით ქალაქ ჩიენიში. ინდრას პირველი სამსახური სტუდენტურ გაზეთში რეკლამის გაყიდვას წარმოადგენდა. შემდეგ დაიკავა პროდუქტ მენეჯერის პოზიცია ტექსტილის მწარმოებელ ადგილობრივ კომპანიაში და მოგვიანებით საქმიანობა მულტინაციონალურ კორპორაციაში Johnson & Johnson-ში განაგრძო. კარიერის მანძილზე ინდრა ნუის არაერთი ჯილდო და წოდება აქვს მიღებული. ის რამდენჯერმე იყო Wall Street Journal-ის 50 ყველაზე გავლენიან ქალბატონს შორის დასახელებული. ასევე ის არის მითითებული ჟურნალ Time-ში ანალოგიურ რეიტინგშიც. ჟურნალ Forbes-ის ყველაზე გავლენიანი ქალბატონების რეიტინგში კი ინდრა მე-13 პოზიციას იკავებს. კორპორაცია PepsiCo-ში აღმასრულებელი დირექტორის პოზიციაზე ინდრა ნუიმ 22.199.307 ამერიკული დოლარი გამოემუშავა. ამერიკის შეერთებული შტატების უსაფრთხოების მდივანი ჯანეტ ნაპოლიტანო Forbes-ის გავლენიანი ქალების სიაში მერვე ადგილზეა. ნაპოლიტანო სიდიდით მესამე დეპარტამენტს ხელმძღვანელობს, რომლის ბიუჯეტიც 48 მილიარდია, ხოლო თანამშრომლების რაოდენობა 240,000. ნაპოლიტანოს დეპარტამენტის კომპეტენციაში შედის საიმიგრაციო და საბაჟო საზღვრის დაცვა. ნაპოლიტანო პასუხისმგებელია საიდუმლო სამსახურის და კიბერუსაფრთხოების სამსახურებზე. მან Forbes-ის ქალთა სამიტზე 2013 წლის მაისში განაცხადა: ჩვენი ქვეყნისთვის ისეთ კრიტიკულ მომენტში, როგორშიც ის ახლა, ქალთა პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობა არასდროს ყოფილა უფრო მნიშვნელოვანი. ჯანეტ ნაპოლიტანოს წლიური ანაზღაურება 750,000 ამერიკულ დოლარს შეადგენს. პროფესიით ბიოლოგი პროფესიონალიზმს ნებისმიერ საქმეში დებს, რომელსაც ეწევა 20 წლიანი გამოცდილების ფონზე მეხუთე ხარისხზე ორიენტირებული სიახლე და დადებითი ტენდენციების დანერგვას ამ მშობლოში. ბიზნესმენი თამარ მათიკაშვილი კარიერულ სვლაზე და ბარიერების დაძლევაზე საინტერესო ნარატივით აუცილებლად ქალების ნარატივის სერიალში უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. არაჩვეულებრივად გამოიყურებით, როგორც ყოველთვის შესაძლოა. დიდი მადლობა, რომ გამონახეთ რომ ძიმე და გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში. რამ გადაგაწყვეტინოთ სარესტორნო ბიზნესის მართვა ქალბატონ თამარ პირველ ეტაპზე ბიოლოგიიდან ძალიან რთული ბიზნესის სამართავად. ვიცით რომ სარესტორნო ბიზნესის მართვა ნამდვილად დიდ სირთულებთან დაკავშირებული, განსაკუთრებით 20 წლით ადრე თუ გავამახვილებთ ყურადღებას ამ ტენდენციაზე და მიმართულებაზე. რა იყო თქვენი პირველი გადამწყვეტი ნაბიჯი ამ ბიზნესში? ბატონო 20 წლის წინ რადიკალურად სხვა მდგომარეობა იყო მოგეხსენებათ საქართველოში. პროფესიით ბიოლოგი ვარ, ალბათ არ შევიცვლიდი პროფესიას, რომ არა ის მდგომარეობა, რაც 20 წლის წინ რეალურად იყო. თავისუფალი ბაზარი, მაშინ არ იყო ასეთი ბევრი რესტორანი, საინტერესო იყო ჩემთვის ეს გამოწვევა. მე და მაშინ ერთი შვილი მყავდა, მე და ჩემო მეუღლე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ რაღაც ბიზნესი უნდა გვეკეთებინა და ეს იყო ჩემთვის ძალიან მომხიბლები პატარა კაფე. კაფით დავიწყეთ ეს ყველაფერი. და განსაკუთრებით საყვარელია ის კაფე. რა თქმა უნდა, განსაკუთრებით საყვარელია ის კაფე, ეს იყო მხოლოდ საოჯახო ბიზნესი, თუმცა იმის მე ძალიან ბევრი რამ შეიცვალა და რადიკალურად გავიზარდეთ ამ კუთხით. მე მაინტერესებს 20 წლის წინ დაწყებული საქმის ეტაპობრივად განვითარება, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი პერიოდია უკვე, ასე შეიძლება მარტივად ჟღერს 20 წელი ამ ბიზნესში, მაგრამ ძალიან ბევრი ბარიერის გადალახვას გულისხმობს დარწმუნებული ვარ ეს 20 წელი და სათანადო კადრის მოძიება, ეს არის საინტერესო ჩემთვის, ახლაც ჭირს საქართველოში სწორედ სათანადო კადრის მოძიება. რა ხდებოდა ამ კუთხით წლების წინ? ნამდვილად ბევრი ბარიერის გადალახვა მოგიწიათ ამ კუთხით და კიდევ სხვა კუთხით, რომელიც აუცილებლად გულისხმობს ბიზნესის შენების დროს ბარიერების დამსვევას. იცით რა არის ნებისმიერი ბიზნესი ალბათ პირველ რიგში რა თქმა უნდა სათანადო კადრის მოძიება და ეს არის ის რაც მართავს ზოგადად ბიზნესს. მაგრამ პირადად ჩვენ დამოკიდებულება მე და ჩემი მეუღლე მრავალ პარტნიორთან ერთად მართავ ზოგადად დამფუძნებლებიც ვართ და ბიზნესშიც ამ მართლობაც ჩვენია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ დამოკიდებულება ასეთია, ჩვენ თვითონ ძალიან სიღრმისეულები ვართ, ამიტომ ვცდილობ თვითონ ადამიანს სიღრმისეულად ვასწავლოთ ესა თუ ის პოზიცია. ალბათ ეს არის ძირითადი წარმატების მიზეზი, რამაც ჩვენ აი ამ 20 წლის განმავლობაში დაგვაყენა აი ამ წარმატების გზაზე. ჩვენ თვითონაც ძალიან ბევრს ვშრომობთ და ვფიქრობ, რომ ნებისმიერი სურვილი, რომელიც ადამიანს გაუჩნდება, შესაძლებელია რომ მიაღწიოს, თუ კი ამაში განსაკუთრებულ შრომას ჩადებს და
ცოტა უფრო მეტ თავს მისცემ თავისუფლებას, რომ გადაწყვეტილება მიიღოს ამა თუ იმ საკითხით. უნდა რაღაც კომპლექსებისგან განთავისუფლდე, მიიღო გადაწყვეტილება, იარო თამამი დაბიჯებით და არ შეგეშინდეს მაქსიმალური ენერგიის ჩადებით, ერთგულე ძალიან ბევრი რამის მიღწევა შეიძლება. პრინციპში ესეც გამოცდილებას მოაქვს ალბათ, მრავალი სწორი ბარიერის გადალახვას და საქმის მსვლელობას. ეს არის მთავარი. ამ ხნის განმავლობაში გიწევდეთ სხვა ქვეყანაში მოგზაურობა, როგორც საქმიანი ვიზიტით, ისე განსატვირთად. მთავარი რაც მსოფლიო მაგალითებით გავითვალისწინეთ ჩვენ და მოვარგეთ ქართულ რეალობას. კი ბატონო, ძალიან ბევრი სიახლე შემოვიტანეთ ჩვენს არესტონო ბიზნესში და მოგეხსენებათ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ წუთას სერიოზული გამოწვევის წინაშე ვდგავარ, ეხლა შეიქმნა ახალი რესტორანი ქალაქი და ვფიქრობთ, რომ ყველაზე ჯანმრთელი რაც ნებისმიერ ბიზნესს ამოწევს, ეს არის ჯანსაღი კონკურენცია. კონკურენცია მაინც მთავარი გენერატორია ნებისმიერი ბიზნესის სწორი მართვისთვის. თქვენთვისაც ეს მამოტივირებელია ცხადია. რა თქმა უნდა, ჩემთვისაც мотиваცია იმისთვის, რომ კიდევ უფრო წინ წავიდე. ამისთვისაც ძალიან ბევრი ქვეყანაში მოგზაურეთ მე და ჩემმა მოყოლ ძალიან ბევრი სიახლე ვნახეთ, შევისწავლეთ და მივხვდით რა იყო საჭირო იმისთვის, რომ კიდევ ერთი ახალი იდეა და ინოვაცია შემოგვეტანა საქართველოში. ეს პროექტი ნამდვილად არაჩვეულებრივია, განსაკუთრებულია თავისი არქიტექტურით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ის არის, რომ შემოვიტანეთ რადიკალურად განსხვავებული სამზარეულო მიშელინის შეფის მოწვევა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი. ეს კონცეფცია თავიდანვე იყო რა თქმა უნდა ჩამოყალიბებული და რაც მნიშვნელოვანია ეს არის კიდევ რომ მხოლოდ ფრანგულ სამზარეულოზე არ არის ეს რესტორანი გათვლილი, აქ არის ორი საკმაოდ წარმატებული ოჯახია, რომელიც აჩის ამბახიც და ქეთი პაპავა, რომლებმაც ერთ წლის განმავლობაში საქართველოში 100 მეტი ქართული რეცეპტი მოიცეს, ისინი სხვადასხვა კუთხეში იყვნენ და ჩვენთვის რაც ყველაზე მეტად საინტერესოა, გავაცოცხლოთ თითოეული კერძი ზუსტად ამ ფრანგი მზარეულის დახმარებით, თუმცა რა თქმა უნდა მას ქართული მზარეული გააცოცხლებს და ფრანგები განსაკუთრებულად უდგებიან თითოეულ კერძს, ისინი ინოვატორებიც არიან და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გამომგონებლები არიან. ამიტომ მათი დახმარებით თითოეული კერძის გაცოცხლება მოხდება და პერიოდულად ეს საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია. პერიოდულად მიეწოდება ჩვენს მომხმარებელს. ესეც ბევრი მთავარი მონოპოლური და შედეგი გვხვდება ახლად გახსნილ ქალაქში, თამარ შეგვიძლია ვთქვათ. ყოველთვის ეძებ სიახლეს. ქალბატონ თამარ, მათ შორის ძველი ქართული კერძების გაცოცხლებასაც გეგმავთ, როგორც უკვე აღნიშნეთ, თავად თამარ მათიკაშვილის ჯანსაღი ცხოვრების რეჟიმი როგორია ვიცი, რომ ამასაც განსაკუთრებული ყურადღება ექცევა თქვენს მიერ. რა თქმა უნდა, ამის გარშე შეუძლებელია იმ რუტინულ შრომას გაუძლოთ თითოეულმა ჩვენთაგანმა, რა თქმა უნდა, რასაც დილიდან საღამომდე, მაქსიმალურად დატვირთულ რეჟიმში ვარ. ნებისმიერი დღე ჩემს ცხოვრებაში მთავრდება იმით, რომ მივდივარ და აუცილებლად მინიმუმ 9 საათი უნდა დაუთმო ჯანმრთელ ცხოვრებას. ღამე და ეს გულისხმობს ჯანსაღი ცხოვრების წესი? ცურვა აუცილებლად. ჯანმრთელ კვებას, ცურვას და ბევრი შრომა პირიქით მე ვფიქრობ, რომ ეს არის კიდევ უფრო მეტი мотиваცია, რომ კარგად გამოიყურებოდე, უფრო თამამი გადაწყვეტილებები მიიღო. შედეგი სახეზეა პრინციპში. უღრმესი მადლობა ამ შედეგისთვის. мотиваცია კიდევ უფრო ამაღლებული გვაქვს, ალბათ ჯანსაღი საკვები ახლად გახსნილ ქალაქშიც შეგვხვდება, ეს მიმართულება იქნება ერთ-ერთი პრიორიტეტი. ამაზე ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ქალაქი ძალიან ბევრი ახალი ინოვაცია შემოვიტანეთ. პირველი სტანდარტების მიხედვით სეზონურად ხდება ყველა კერძის შესვლა. ეს არის ნიკოლას ისნარი, რომელიც სათავეში უდგას ამ რესტორანს, ეს არის მიშელინის ერთი ვარსკვლავის მფლობელი და მეორე ვარსკვლავის მოლოდინშია. პერიოდულად ყოველთვის ჩამოვა საქართველოში და ყოველ სამთვეში ერთხელ მოახდენს განახლებას. რაც შეეხება ქართულ სამზარეულოს, ზუსტად იგივე ტენდენციით მივიდათ. აქაც მხოლოდ სეზონურობის გათვალისწინებით მოხდება კერძების მიწოდება ჩვენს მომხმარებელზე, არ იქნება მხოლოდ ერთი შაბლონური მენიუ, ყოველთვის სეზონურობის გათვალისწინებით ყველა კერძი გაცოცხლდება იმ სეზონზე, რომელ სეზონზე შესაძლებელია ეს პროდუქტის მოძიება. ანუ მაინც ჯანმრთელ ცხოვრებაზე ვართ ორიენტირებულები და ჯანმრთელი პროდუქტის მიწოდება. ხელმძღვანელის მაგალითზე. ყოველთვის ხელმძღვანელის მაგალითზე ვახცევთ წარმატებას ცხადია ის мотиваცია პირველ რიგში ხელმძღვანელი პირისგან უნდა მოდიოდეს და შემდეგ გუნდური პრინციპით მუშაობა აუცილებლად მოიტანს შედეგს. სირთულეების დროს ქალბატონ თამარ, რომელიც არაერთხელ შეგვხვედრიათ დარწმუნებული ვარ, როგორ იმხნევებს თავს. ფრაზა, რომელსაც საკუთარ თავს ეუბნებით რთული გადაწყვეტილების დროს. რთული გადაწყვეტილების დროს ძალიან მარტივად პოულობ გამოსავალს. თვითონ ჩვენთაგანმა ვიცით, რას ნიშნავს საქმის გარეშე ყოფნა, როდესაც მუდმივად რაღაცას აკეთებ. ერთი წამი ვფიქრობ, რა იქნებოდა, რომ ამ მქონდეს ამდენი საქმე. ვერ გავჩერდებოდი, არც ერთი წუთი არ შემილია ჩემი საქმის გარეშე ცხოვრება. პროფესიულ განათლებას თუ იყენებთ ახლანდელ საქმიანობაში? მაშინ გამოგახდა. მაშინ, როდესაც ბიოლოგიურზე ვსწავლობდი, მაშინ ასე იყო, რომ პირველი რატომღაც მათემატიკა იყო წამყვანი საგანი.
რომელიც ოდესღაც ძალიან კარგად შევისწავლე. კი, რა თქმა უნდა, ბიოლოგია არა, მაგრამ მათემატიკა ძალიან მათგება ბიზნესის განვითარებაში, იმიტომ რომ ის twins კიდევ სხვანაირად არ ვითარებს ოდესღაც და ეს აუცილებელიც კია, ცხადია. ეს ძალიან მეხმარება, კი. კიდევ ერთხელ გვაქვს ნათელი მაგალითი სახეზე, რაც ძალიან გვახარებს, ჩვენი საუბარი გაგრძელდება ხშირად ქალების ნარატივის სერიალში. რა იქნება მორიგი ნაბიჯი ძლიერი ქალისთვის და ინტერესი, რომელიც ხო შორის არასდროს ცხრება, ამას ხვდები მე. კი, ნამდვილად, ეს ვერასდროს ვჩერდები, ესეც ალბათ არის იმის მაგალითი, რომ 20 წლის განმავლობაში უამრავი რესტორანი გაიხსნა. მე არც ერთი წარუმატებელი პროექტი არ მახსოვს ამ ხნის განმავლობაში. როგორც რაღაცა იწყება, რაღაცა მთავრდება. შესაძლებელი რაღაცა ბიზნესში ჩვენ შევაჩერეთ, ან გავასხვისეთ, მხოლოდ ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ კიდევ უფრო მაღალ საფეხურზე ვაპირებდით გადასვლას. სირთულეები, ეს არის კადრის დეფიციტი დღევანდელ რეალობაში. ამიტომ მორიგი ნაბიჯი, რაც იქნება, ეს არის ზუსტად იმ გუნდის შექმნა, არ არის აუცილებელი მაინც და მაინც თითოეულმა ადამიანმა მხოლოდ ჩვენ სფეროში მოძებნოს სამსახური. მაინც ქართული ბაზარი გაჯერებულია იმ კადრით, რომელიც ოდესღაც ჩვენ გავზადეთ. ინტენსიური ტრენინგები ტარდება ჩვენთან ყველა მიმართულებით. იმისთვის რომ მიმტანმა შეძლოს და მიუახლოვდეს სტუმარს, ის ჯერ სამზარეულოში გადის გარკვეულ კვალიფიკაციას, იმიტომ რომ მან უნდა თავისი თვალი დაინახოს, კერძი როგორ მზადდება, როგორია მისი შემადგენელი ინგრედიენტები, შემდგომ უკვე პოულირებ, ანუ ელემენტარულად ჭურჭლის წმენდა, ესეც იმისთვის რომ მან ზუსტად იცოდეს, რაც ნიშნავს როგორი რამდენად სუფთა უნდა მიუტანოს სტუმარს. ძალიან ბევრი დეტალია და ამის შემდგომ უკვე ის უახლოვდება, ანუ გარკვეული ტრენინგებია, ტრენინგების მერე არის გამოსვლები და გამოსვლების მერე შესაძლებელია ის მიუახლოვდეს სტუმარს და მიიღოს მისგან შეკვეთა და მოემსახუროს. ასეა სამზარეულოშიც ნებისმიერი ახალი კადრი, რომელიც შემოდის, არ აქვს ჩვენთვის მნიშვნელობა, სადმე იყო მან გამოცდილება, ის იწყებს პირველი საფეხურიდან ნენელა და შემდგომ შესაძლებელია მოამზადოს სტუმრისთვის კერძი. მაგრამ ძალიან ხშირად ხდება, ძალიან ბევრმა იცის, რომ ჩვენთან გამოცდილება საკმაოდ სერიოზულად იღებენ ნებისმიერი პერსონალი, რა თქმა უნდა ხდება კადრის გადაპირება. ამიტომ ეს რთულია, მაგრამ ჩვენთვის მაინც იმდენად დიდ სურთელას არ წარმოადგენს, იმიტომ ჩვენთან მუდმივი სწავლების რეჟიმი. შემდგომი ნაბიჯი რაც არის, ეს არის შევქმნათ ჯგუფი, რომელიც მოახერხებს ძალიან ბევრი ადამიანის გაზრდას და ერთხელ და სამუდამოდ ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალის ჩახურვა და ვფიქრობ ეს საკმაოდ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია, რომ შეიქმნას პატარა სასწავლებელი, სადაც მუდმივად გაზრდის ყველაზე სერიოზულ კადრის დეფიციტი დღეს საქართველოში. ეს არის მომსახურების სფერო. გვიჭის როგორც ჩვენ რესტორნებს, უჭის სასტუმროს ქსელებს და ასე შემდეგ. ეს გაზრდის ტურიზმის განვითარებას ცხადია, ტურისტების შემოდინებასაც. ტურისტებს უნდა დახვდეთ ის მომსახურება, რასაც ის ევროპაში უნახავთ. და ხშირად შენიშვნებს გვაძლევენ ამ მიმართულებით სხვა შორის. ამაშია საქმე, მე ვახსენე დიალოგის საწყისში, რომ აუცილებლად კეთილ საქმეზეა ორიენტირება, სწორედ იმ მნიშვნელოვან რეფორმებზე, რომელიც სჭირდება საქართველოს და გამოცდილება, რომელსაც ვიყენებს სწორედ ამ შედეგის მისაღწევად. უღმესი მადლობა თქვენი საქმიანობისთვის, მობრძანებისთვის. ძლიერი ქალის საზრი ყოველთვის გასათვალისწინებელია და რჩევა. ჩვენ გავაგრძელებთ თქვენთან თანამშრომლობას, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის სერიალში, კიდევ სხვა მნიშვნელოვან სიახლეებსაც გავაშუქებთ, დარწმუნებული ვარ, ქალაქზე არ ვჩერდებით და კიდევ მრავალი საინტერესო ნაბიჯი გვაქვს გადასადგმელი და მით უმეტეს ის რაც ახლა დაანონსეთ სხვა შორის ექსკლუზივად ჩავთვლი, არ მგონია სხვა მიცოდეს ეს ამბავი, ახლა უკვე ყველამ ველოდებით იმ სიახლეს და შედეგზე ორიენტირებას უკვე მოვახდენთ. ცხადია ისევ ქალების ნარატივში მოვიკითხავთ საქმის მსვლელობას. უღმესი მადლობა კიდევ ერთხელ დროის გამონახვისთვის. თამარ მათიკაშვილი ბიზნესმენი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვალოდეთ. მიუხედავად იმისა, რომ ოდნავ ვახველებ სეზონზე გაციებულიც ვარ, არაჩვეულებრივ განწყობაზე ვარ, არაჩვეულებრივი სტუმრები, რა თქმა უნდა, გადაცემაში ქალების ნარატივი, განსაკუთრებული დიალოგი გველოდება ახლა. ის საფრანგეთის მთავრობის ორი ჯილდოს მფლობელი 1996 წლიდან აკადემიური პალმების ორდენის კავალერი და ამ ორდენის მფლობელთა საერთაშორისო ასოციაციის წევრი გახლავთ. 2011 წლიდან კი აკადემიური პალმების ორდენის ოფიცერი, 2018 წლის 29 იანვარს აირჩიეს მონპელიეს მეცნიერებათა და ლიტერატურის აკადემიის წევრ კორესპონდენტად, მის პროფესიულ გზაზე და მნიშვნელოვან პროექტებზე ბევრს ვისაუბრებთ, თუმცა აჯობებს თავად გაერთიანდეს ქალების ნარატივის სერიალში მზაღო დოხტურიშვილი, ილიაუნის მეცნიერებათა და ხელოვნების ფაკულტეტის პროფესორი, გადაცემის სტუმარი გახლავთ, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. არც კი ვიცი, რომელი მიმართულებით დავიწყო საუბარი. გამოცდილება ნამდვილად მისაბაძი და მრავალმხრივი განვითარება წლების განმავლობაში, მთავარი გამოცდილება საერთაშორისო განათლების ფონზე, რომელსაც საქართველოს უნივერსიტეტებში ნერგავთ. რა არის თქვენი მთავარი გამოწვევა ამ ხნის განმავლობაში?
მთელი ცხოვრება იყო ჩემი პროფესიული საქმიანობა ბუნებრივია და ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ვაკეთებ საქმეს, რომელიც ძალიან მიყვარს და არასოდეს ვფიქრობ იმაზე, დავიღალე, არ დავიღალე, მეტავროდის დამთავრდება ის საქმე, რასაც ვაკეთებ, ასეთი შეგრძნება არასოდეს მაქვს. მიყვარს ჩემი საქმე, მიყვარს სტუდენტებთან ურთიერთობა, მიყვარს კოლეგებთან ურთიერთობა, მიყვარს ჩემს საზღვარგარეთელ კოლეგებთან ურთიერთობა, მათთან ერთად მრავლად არიან? კი, მათთან ერთად ერთობლივი კვლევის ჩატარება, ერთობლივი საქმიანობა. და როდესაც საქმე გიყვარს, აუცილებლად აღწევ წარმატებას. ესეც ერთ-ერთი მთავარი რჩევა. სტუდენტებთან ურთიერთობის ეს კაპიტან მზაღო, მთავარი ღირებულება თქვენთვის რა არის დღეს? მთავარი ღირებულება ის, რომ არასოდეს დაგავიწყდეს პროფესორს, რომ შენ არსებობს სტუდენტისთვის. და ყოველთვის გაითვალისწინო სტუდენტის მოთხოვნილება. ხშირად არის ხოლმე რომ ზოგჯერ სტუდენტს იცი აქვს არჩევანი გაკეთებული, რომ არ იცის რატომ. და სწორედ რომ დაანახო, რომ უნივერსიტეტში სწავლა და სტუდენტობა ეს არის მისი მომავალი ცხოვრების საძირკველი და იქ რასაც შეისწავლის, მას ძალიან კარგად გამოადგება შემდგომ ცხოვრებაში და ამას მარტივად ახერხებთ, რომ გადასცეთ სტუდენტებს. მე წარმომიდგენია, რამდენი კმაყოფილი სტუდენტი გსტუმრობთ და როგორ შემოდიან თქვენს ლექციაზე, რა ბედნიერებით და სიხარულით. ამას თქვენი სტუდენტებიც გვიყურებენ ახლა და დარწმუნებული ვარ, მეთანხმებიან ტელეეკრანებთან. სავარაუდოდ. მონპელიეს მეცნიერებათა და ლიტერატურის აკადემიის წევრ, კორესპონდენტად, როგორც უკვე აღნიშნე, აგირჩიეს რომანული ფილოლოგიის მიმართულებით. ახალ პოზიციაზე, ახალი პროექტები, რომელსაც გეგმავთ პირველ რიგში იანვარში აგირჩიეს და საკმაოდ მცირე ხანია ჯერ გასული. კი, საკმაოდ მცირე ხანია გასული, პირველი ნაბიჯი რაც უნდა გადავდგა, სავარაუდოდ ეს არის რომ უნდა ვეწვიო ამ აკადემიას აუცილებლად და უნდა ჩავატარო ერთი ლექცია და შემდეგ უკვე უნდა ჩავერთო იმ პროექტებში, რომელიც დასახული აქვს ამ აკადემიას და აკადემია არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუცია, რომელიც 1706 წელს შექმნა ლუი მე-14-ემ. ჯერ კიდევ 1706 წელს, თუმცა ამ დროს არსებობდა სხვა აკადემიებიც, ეს საერთოდ დიდ საუნივერსიტეტო ქალაქებში არსებობს ასეთი აკადემიები და მათ შორის მონპელიეშიც, მაგრამ გამორჩეული მონპელიეს აკადემია იმით არის, რომ 1666 წელს პარიზის აკადემია დაარსდა და ლუი მე-14-ემ მოინდომა, რომ ხმელთაშუა ზღვის არეალშიც ჰქონოდა მსგავსი აკადემია და თავიდანვე ამ ორ აკადემიას მიანიჭა სტატუსი სამეცნიეროსი. თუმცა თავიდან იმისათვის რომ განსხვავება ყოფილიყო პარიზის აკადემიისგან, მას ეწოდა მეცნიერებათა სამეფო საზოგადოება. და 1846 წლიდან შეეცვალა სახელი და დაერქვა მონპელიეს მეცნიერებებისა და ლიტერატურის აკადემია. ჩვენ შეჩვეული ვართ თქვენგან შემეცნებით ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიღებას 12 წლის განმავლობაში იყავით ტელეწამყვანით, ჩემი კოლეგა, ბრძანდებოდით. კი, მქონდა ეს ბედნიერება. გვახარებს თქვენი 12 წლიანი გამოცდილება, საზოგადოებრივ მაუწყებელზე მუშაობდით. არ გენატრებათ ახლა სწორედ ის ძველი პროფესიული მიმართულება, რომელშიც 12 წელი დაყავით, ეს არ არის მცირე ხანი ტელეწამყვანად. კი, ძალიან სასიამოვნო პერიოდი იყო, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მუდმივ ძიებაში ვიყავი, როგორ გამეხადა საინტერესო ის ჩემი გაკვეთილები, რომელსაც გადავცემდი, შესაბამისად მიწევდა ფიქრი იმაზე, ყოველი სცენარი როგორ მომემზადებინა, როგორ ჩამერთო ახალგაზრდები, იმიტომ რომ ამას არ ვაკეთებდი მხოლოდ მე და ჩართული მყავდა ბავშვები, ჩემი სტუდენტები და შესაბამისად და ვინაიდან სტუდენტებთან ურთიერთობა ეკრანზეც მქონდა, ახლა გარკვეულწილად ვინაცხაურებ ამ დანაკლისს. გადაცემაზე მუშაობისას კაპიტან მზაღო ძალიან ბევრ მიმართულებას ითავსებდით. არა მხოლოდ ტელეწამყვანი იყავით, არამედ ხანდახან მემონტაჟესაც ითავსებდით, პროდიუსინგსაც ითავსებდით, ასე იყო, ხო, მრავალი მიმართულება. კი, რა თქმა უნდა, შევთავაზებდი თემას ჩემს რეჟისორს, რომელთანაც ერთად გავივიდით ხოლმე ამას ყველაფერს, მე თვითონ ვადგენდი, რა თქმა უნდა. სცენარსაც თავად იყავით ჩართული მთელ პროცესში. ახლა რა სახის გადაცემას წაიყვანდით? ახლა ალბათ ცოტა დაგვიანებულია, მაგრამ ვისურვებდი, რომ ჩვენთვის არ არის დაგვიანებული გელით ეკრანებზე შემეცნებითი გადაცემა, რომელიც ძალიან გვჭირდება და განსაკუთრებით ახალგაზრდობას, რომლებიც ახლა ისეთ ეპოქაში არიან, რომ ჩვენ სწორედ ისეთი ახალგაზრდობა უნდა მოვამზადოთ, რომელიც გარკვეულ ცვლილებებს და ძირეულ ცვლილებებს შეიტანენ საზოგადოების აზროვნებაში, იმიტომ რომ ჯერ კიდევ არ გვაქვს გაცნობიერებული, რომ თუ რამ კარგი არ ხდება ქვეყანაში,
ჩვენი წილიც არის ამაში და რომ თვითონმა ჩვენთაგანმა ჩვენს თავზე უნდა ავიღოთ პასუხისმგებლობა იქ სადაც ვართ. ცხადია, თქვენ ფიქრობთ რომ ასეთი ტიპის გადაცემები დღეს ქართულ ტელევიზიაში ტიპის გადაცემაში აი სამოქალაქო პასუხისმგებლობის განცდა რომ კონდეს თითოეულ მოქალაქეს და განსაკუთრებით ეს რომ დაინერგოს ახალგაზრდებში. ჯილდო გაქვთ მიღებული არა მხოლოდ საქართველოში, არამედ საზღვრებ გარეთაც აღიარებენ თქვენს პროფესიონალიზმს და ეს ძალიან გვახარებს და გვიამაყება ქალბატონო მზაღო. პირველი ნაბიჯები გავიხსენოთ პროფესიული არჩევანის დროს. ვინ იყო თქვენთვის სამაგალითო და მთავარი მრჩეველი? ამ შეკითხვას ხშირად მისვამენ ხოლმე, რატომ ფრანგული, რატომ ავირჩიე და თქვა დიდი არჩევნის საშუალება არ მქონდა, რომ სკოლაში მხოლოდ ფრანგული ენა ისწავლებოდა როგორც უცხო ენა და მე ვამატებ ხოლმე რომ საბედნიეროდ. და როდესაც სკოლა დავამთავრე, არჩევანი გავაკეთე უცხოენათა ინსტიტუტზე და იქ მქონდა მართლაც ძალიან დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ მყავდა პედაგოგი მთელი 5 წლის განმავლობაში, ქალბატონი თინა სარჯვალაძე, რომლის მშობლებიც საქართველოს რომ დამოუკიდებლობა და გარკვეულ საფრანგეთში იმიგრირდნენ და ქალბატონი თინა იყო 3 წელს რომ წაიყვანეს და მერე დაბრუნდა თავის მეუღლესთან ერთად 1958 წელს მეუღლეს ფიქრობდა, ის იყო ომის მონაწილე და ყოფილი ტყვე და ფიქრობდა რომ როგორც სხვა ქვეყნებში ყოფილ ტყვეებს ხელგაშლილი იღებდნენ და უქმნიდა ყველანაირი ცხოვრების პირობებს და ასე შემდეგ, მასაც ასევე შეხვდებოდნენ რომ დაბრუნდებოდა საბჭოთა კავშირში, მაგრამ რომ ჩამოვიდნენ მოსკოვში ბაქანზე, მატარებლიდან ჩამოსვლისას ბაქანზე აიყვანეს და გადაასახლეს ციმბირში, მაგრამ ქალბატონი თინა სარჯვალაძემ მერე მუშაობა დაიწყო თბილისის უცხოენათა პედაგოგიურ ინსტიტუტში და მეც რატომ ბედნიერება რომ ყოფილიყავი მისი სტუდენტი. მაკროფონის დღეებზე ქალბატონო მზაღო ვისაუბროთ, რომელსაც უკვე წლებია ორგანიზებას უწევთ, მარტის თვეა, შესაბამისად ვემზადებით სწორედ ამ ღონისძიებებისთვის, რა ღონისძიებებია დაგეგმილი ამ თვეს? მარტის თვე ძალიან საინტერესოა ის ფაქტიც, რომ 20 მარტია აღიარებული ზოგადად ფრანკოფონიის საერთაშორისო დღე. და შესაბამისად თითქოს მხოლოდ ყველაფერი უნდა გეცდებოდეს 20 მარტს, მაგრამ ჩვენ დიდი ხანია დამერგეთ ტრადიცია საქართველოში ზოგადად და მთელ მსოფლიოში ასეა, რომ მთელი თვე ეძღვნება ხოლმე ფრანგოფონიის საერთაშორისო დღის აღნიშვნას. და ჩვენი უნივერსიტეტი ბუნებრივია ჩართულია, იმიტომ რომ თუ რამ გეცდება ფრანგულისთვის პირველ რიგში იმ უნივერსიტეტში, რომელიც ტრადიციულად არის მემკვიდრე თბილისის უცხოენათა პედაგოგიური ინსტიტუტის, სადაც ფრანგული ენა ერთ-ერთი წამყვანი ენა იყო. მიმდინარე მარტის თვეც ძალიან საინტერესოა ისევე როგორც ასე იყო წინა წლებში. ჩვენ სამი ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება გვაქვს დაგეგმილი. ერთი ჩვენ გვყავს ძალიან კარგი პარტნიორი სპეციალისტი ფრანგული ლიტერატურის ბატონი ჟან გოძიე, რომელიც ყოველ ჯერზე, ყოველ გაზაფხულზე ჩამოდის 3 თვით ხოლმე თბილისში. ის ასწავლის ფრანგულ ლიტერატურას მარი ბროსეს სახელობის ფრანგულ ქართულ სკოლაში. მაგრამ ჩვენთან აქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა და ამჯერად წაიკითხავს ძალიან საინტერესო ლექციას ალბერ კამიუზე, რომელიც თუ ვინმე რაიმე ფრანგულ ლიტერატურას კითხულობს საქართველოში, ალბერ კამიუ ყველა მიცის და ძალიან დამაინტრიგებელი სათაურით ალბერ კამიუ ანგაჟირებული მწერალი. ასეთი სათაურით კითხვის ნიშნით და სტუდენტებისათვის და პროფესორებისათვის წაიკითხავს ამ ლექციას. ახლა მთელი ენერგიით ვემზადებით 23 მარტისთვის, სადაც გაიმართება ასეთი ინტერკულტურული მუსიკალურ-პოეტური საღამო. ფრანკოფონია მელოდია, ფრანკოფონია მუსიკა, ასე დავარქვით. აქ იქნება გარკვეული დიალოგი ფრანგულსა და ქართულ ენას შორის. პატარა ბავშვები 4 წლის ბავშვიდან დაწყებული სტუდენტები დამთავრებული, იმიტომ რომ ამ ღონისძიებაში მონაწილეობას მიიღებენ ჩვენი სტუდენტები. 23 საჯარო სკოლის მოსწავლეები ეს გახლავთ ერთ-ერთი სკოლა საქართველოში, რომელიც ტრადიციულად ფრანგულ ენოვანი, ანუ ეს არის სკოლა, სადაც პირველი კლასიდან ჯერ ფრანგულის სწავლას იწყებენ და შემდეგ მეორე კლასიდან იწყებენ ინგლისურს. აქ მიიღებენ მონაწილეობას აგრეთვე კავკასიის ფრანგული სკოლის მოსწავლეები, ოღონდ ეს არის სკოლა, რომელიც საფრანგეთის განათლების სამინისტროს ექვემდებარება. აგრეთვე მიიღებენ მონაწილეობას ჩვენ პატარძეულში, სოფელ პატარძეულში. გიორგი ლეონიძის სოფელში გვაქვს ასევე ქართულ-ფრანგული სკოლა-ლიცეუმი, ამ სკოლა-ლიცეუმის მოსწავლეებიც მიიღებენ მონაწილეობას. გრანდიოზული გეგმებია, ძალიან ბევრი მიმართულებით სხვადასხვა ღონისძიება. კი, და
აგრეთვე ქალბატონი მანანა შარიფიძის საავტორო სტუდია, იმისი მოსწავლეებიც მიიღებენ მონაწილეობას, ასე რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ჩაერთვება. საქმეები, ცხადია, შედეგიანი პროექტები. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ ვინაიდან გასული წელი ილია ჭავჭავაძის წელი იყო, ჩვენ დავიწყეთ მომზადება და გადავწყვიტეთ, რომ ილია ჭავჭავაძის ცნობილი კაცი ადამიანი გასცენირებული, ასე ვთქვათ, ორ ენაზე წარმოგვედგინა და 26 მარტს სწორედ ფრანგულ და ქართულ ენაზე იქნება. კაცი ადამიანი ჩვენი სტუდენტების მონაწილეობით. ყველას დეპატიჟები აქ. მოგმესი მადლობა, მივიღებ დაპატიჟებას ძალიან დიდი პატივით. ტექსტის ლინგვისტიკა, დისკურსის ანალიზი, დიდაქტიკა არის თქვენი კვლევების ინტერესი. ამოვიკითხეთ თქვენს მონაცემებში, რომელიც საკმაოდ ვრცელია და ძალიან დიდი დრო წამართვა თქვენი მონაცემების კითხვამ. ნამდვილად უნდა ვაღიარო, ემატება თუ არა ახლო მომავალში ახალი სამეცნიერო ინტერესი. გამომდინარე ჩემი ინტერესებიდან კვლევის შესაბამისად ყოველწლიურად ვაწყობთ კონფერენციებს, საერთაშორისო კონფერენციებს. გასული წლის ოქტომბერში ჰქონდა საერთაშორისო კონფერენცია 21 საუკუნის 21 გამოწვევა, სადაც მონაწილეობას იღებდნენ 15 ქვეყნის პროფესორები და ეს კონფერენცია ტარდება სადოქტორო კოლეჯის ფარგლებში, რომელიც ჩვენ შევქმნით 2012 წელს ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტებისათვის. ამ კოლეჯის ეგიდით ვატარებთ ყოველწლიურად კონფერენციას ხოლმე და აი შარშადელ კონფერენციაზე დაიგეგმა, რომ დაბოჭებული ყავდა ერთ-ერთი კოლეგა ექსი მარსელის უნივერსიტეტიდან, ეს 17 სანაპიროზე არსებული უნივერსიტეტი, რომელმაც შემოგთავაზა ძალიან საინტერესო იდეა, რომ შეგვესწავლა შავი ზღვის აუზი ან შავი ზღვის სივრცე, როგორც ლიტერატურული სივრცე. ანუ კულტურული თვალსაზრისით არსებობდა გარკვეული პროექტები და შესწავლილია, მაგრამ ეს არის ძალიან ინოვაციური, ძალიან საინტერესო წინადადება და აი ახლა მემზადებით სწორედ იმისათვის, რომ ეს პროექტი განვახორციელოთ და დავიწყოთ პირველი საერთაშორისო კონფერენციით, სადაც შავ ზღვას განვიხილავთ როგორც ლიტერატურულ სივრცეს და შევისწავლით, კვლევები იქნება შავი ზღვის, ძირითადად 6 შავი ზღვის აუზის 6 ქვეყნის ლიტერატურების გარშემო. ეს არის თავისთავად ხარია საქართველო, რუმინეთი, ბულგარეთი, უკრაინა, რუსეთი, თურქეთი. მოვიკითხავთ შედეგებს. თქვენის ნებართვით? კი ბატონო, სიამოვნებით. მე ყოველთვის ვიცი, რომ ორიენტირებული ხართ სწორედ მნიშვნელოვან ნაბიჯებზე, შედეგით სახეზეა. უღრმესი მადლობა იმ არაჩვეულებრივი პროფესიული არჩევანისა, რომელიც თქვენ გააკეთეთ. თუმცა გელოდებით კვლავ ტელეეკრანებზე, მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს სამეცნიერო. ნამდვილად უნდა გავაკეთოთ ის, რაც გვაკლია ტელესივრცეში. ხომ ასეა? თქვენი ინიციატივითვე დააფიქსირეთ თქვენივე სურვილი ანონსის სახით. ჩვენ აუცილებლად შევხვდებით მომდევნო გადაცემებში, ძალიან ბევრი მიმართულებით გვაქვს სასაუბრო, რა თქმა უნდა, ვერ ამოვწურავდით დიალოგს თქვენთან 10 წუთში. შესაბამისად, ვიტოვებ პირობას, რომ მოგზადებით კვლავ ქალების სიამოვნებით. უღრმესი მადლობა მოგზადებისთვის. მზაღო დოხტურიშვილი, ილიანის მეცნიერებათა და ხელოვნების ფაკულტეტის პროფესორი, სხვადასხვა მიმართულებით რეგალიის მფლობელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა მას. მამოტივირებელი და მნიშვნელოვანი ნარატივისთვის, ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგ საინტერესო სტუმრებთან და აქტუალურ თემებთან ერთად.